მთავარია მე გამოუჩნდე. შენ არ ჩარხა? მე მთავარი მე ვარ. მანი ხო უნდა გამიწორო. ალო. აჩი იყურება და ფანტასტიკა. არა მაგრამ. რა არის ეს? ვირსახოცი საერთოდ არ გქონი.
ეხლა გაქვენათ. ბატორი ბატორი. ბატორი, ჯათა ხარ გიგა? ო. ბატორი. და მოერგე მიკროფონს. ჩამოერგე. მე გატოვილი? წავიდა. არ მიდიჟე. წავიდა. წავიდა. ეთამ. უნებრივად, უნებრივად. არა, სტოპ, მოიცა არ მიდის, რაღაც. რა შეიძლება? ჯოტელი ბატონო ნიტაკი სადაც გა გორკა აი ეს გავიჩი ო გატოვილი ო მომო ლუი აბა მოემზადეთ აი ხაუ დაუბერე ძო ყო არა კაია დავა დადეგი დაი დევო
გავიდა. Oh, my God.
ჩადა? ამურა, ამურა. აჩი, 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 ანუ მაპაციე ჩემი ცენციანი ძებიცი სამფოში ვიცხოვრობ. ეხლა მათ მაიცია რომ გამგებარებაში. აბოში არის ხო? აი გონა ფილმი. რაღა ვაკეთოთ რეჟისორი.
چاموویده اخلا ویرا دیشتر بیرا هوایی کنید او چه میگه ایسا میگه اقا ساموید Kaça da ağır dönüyor.